გამარჯობა უთხარი, მოგესალმებით, გაემზადეთ ჩვენთან ერთად. როგორც ხედავთ, მაკიაჟი უკვე გაკეთებული მაქვს. თან მიკროფონის წართმევა მოინდომა. დამრჩა ტუჩი, რომელსაც გადავიღებ ცალკე ლიპ კომბოს. ახლა გაჩვენებთ ჩვენს შერჩეულ ტანისამოსს. ეს იქნება კესანის ტანსაცმელი. ეს კი ჩემი. დაახლოებით ლურჯ თეთრ ფერებში ვიქნებით ორივე. ეხლა კი ჩავიცვამთ და გაჩვენებთ. ძალიან მოდი და თან ძამ გავართ. ჩემი კი არ არის მოტკეცილი, მაგრამ ეძენა აქეთ საყვარელია. სარკეში იყურება, მოდი გაჩვენოთ. აი რა ლამაზია. ოი, ნელა. ეხლა წავა მამას ვჩვენებ. შემდეგი ეტაპი არის ეს ტანსაცმელები, ოტასები, რომელსაც ჩავიცვამთ. ჩაიცვა და აქვე გეტყვით, რომ ეს გამოვიცვა, იმიტომ რომ თხელი იყო და ეს შედარებით სქელია. საღამოობით ჯერ ისევ ცივა ხოლმე. რა შვები? ესეც მეორე. ჩამოდი. ეხლა დედამ ჩაიცვას. ესე ჩავიცვით. კესანემ უნდა მოიცვას ეს ქურთუკი. მოდი ჩაიცვი ეს. ესე. ესე. ქუდსაც დაიხურებს და წავალთ გავისეირნებთ გარეთ. მადლობა რომ გვიყურეთ. კარგად. დაუქნი ხელი და კოცნა გაუგზავნე. ღვაჩა.